შუადღე მშვიდობით, ძვირფასო ტელემაყურებლებო, დაიწყო შუადღე ერთსულოვნებაზე და ტრადიციულად იაბედოიძე და მე ირაკლი ალფაიძე ვიქნები თქვენთან ერთად და ძალიან საინტერესო გადაცემა გელიცინ როგორც ყოველთვის, საინტერესო ადამიანებს შეხვდებით, გაატარეთ შუადღე ერთსულოვნებაზე. შუადღე მშვიდობის, მეც მოგესალმებით ყველას ძვირფასო ტელემაყურებლებო და მშვიდობიან და წარმატებულ დღეს გისურვებ. წინ როგორც ყოველთვის, როგორც ირაკლი მთქვა, საინტერესო და შინაარსიანი თემები დატვირთული პროგრამა გველის. ასე რომ მიყავით ჩვენთან და გაატარეთ შუადღე ერთსულოვნებასთან ერთად. უკვე წარმოადგინოთ პირველი თემა საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრის ინიციატივით ძალიან საინტერესო გაცვლითი პროგრამა ჩემი საქართველო აქ არის მიმდინარეობს. აღსანიშნავია ისიც რომ პროექტი პირველად იმართება. ამ თემაზე უფრო ვრცლად ჩვენი სტუმრები გვესაუბრებიან რეგიონალური პროგრამების სამმართველოს უფროსი ქალბატონი ლალი ფარიმანიშვილი და ნინო ახალაია პროექტის კოორდინატორი. მოგესალმებით დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ძალიან მნიშვნელოვანია ის რომ აღნიშნული პროექტი ითვალისწინებს რეგიონებში კულტურული ცხოვრების გამოცოცხლებას და ძალიან ბევრი ადამიანის ჩართვას. მოდი თქვათ უფრო დეტალურად რა მიზანს ემსახურება, რამდენი ხანია რაც დაიწყო და რა გაკეთდა ამ პერიოდისთვის. მოგესალმებით თქვენ, მოგესალმებით მაყურებელს და მოხარული ვარ რომ ამ პროექტზე მიწევს დღეს საუბარი. როგორც თქვენ აღნიშნეთ, პროექტი ჩემი საქართველო აქ არის, ხორცელდება საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრის ბატონ გურამ ოდიშარიას ინიციატივით. პროექტი ძალიან მასშტაბურია. ამ ეტაპისთვის მასში მონაწილეობა მიიღო 32-მა მუნიციპალიტეტმა და ჩატარდა 29 კონცერტი. ეს არის გაცვლითი პროექტი, რომლის მიზანია საქართველოს სხვადასხვა კუთხის ახალგაზრდების შემოქმედებითი კოლექტივების გაცნობა, დაახლოება, შემოქმედებითი გამოცდილების გაზიარება. გარდა ამისა, ამ პროექტის ფარგლებში სხვადასხვა კუთხის ახალგაზრდები ეცნობიან ამა თუ იმ კუთხისთვის დამახასიათებელ ტრადიციებს, წესშეულებებს, ისტორიულ ძეგლებს, კულტურული მემკვიდრეობის პრინვალე ძეგლებს, რომლებიც საქართველოს სხვადასხვა კუთხეშია მიმოფანტული. პროექტი ძალიან მასშტაბურია, როგორც უკვე აღნიშნეთ და უნდა აღნიშნოთ ისიც, რომ ყველა რეგიონმა აიტაცა, ფაქტიურად ყველა მუნიციპალიტეტი ხდება ამ პროექტის მონაწილე. ეს როგორ არის? ანუ საჯარო სკოლები არის, უმაღლესი სასწავლებლები თუ სხვადასხვა რეგიონების სკოლები? ამ პროექტის ფარგლებში ადამიანების წარმოშობა. ამ პროექტის ფარგლებში სამინისტროსთან თანამშრომლობს ყველა რაიონის ყველა კულტურული ცენტრი, აიპები, კულტურის ცენტრები, კულტურის სამსახურები და ამინდა ვისარგებლოს შემთხვევით და მადლობა გადაუხადო ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოებს, კულტურის სამსახურის ხელმძღვანელებს, კულტურის ცენტრების ხელმძღვანელებს, ყველა იმ ადამიანს, რომელიც გვერდში დაგვიდგა ამ პროექტის განხორციელების საქმეში. ხელმძღვანელობს რეგიონალურ პროგრამებს და მე დაკითხოთ, რა ხდება ზოგადად რეგიონებში? სანამ ეს პროექტი ამოქმედებოდა, რამდენ ცოცხალია კულტურის განვითარების კუთხით და ვიცით, რომ ნიჭიერი ახალგაზრდა ყოფს. შეიძლება საუბრობთ ხოლმე, იმიტომ რომ თბილისში ბევრი ღონისძიება ტარდება, ბევრი ფესტივალი ტარდება და სამწუხაროდ რეგიონები მოკლებული არიან მსგავს ღონისძიებებს და ძალიან მნიშვნელოვანია რეგიონში გამართული ყველა ღონისძიება, ვიცით, რომ ძალიან მასშტაბური ღონისძიებები გაქვთ დაგეგმილი და იქაურ სასწავლებლებთანაც რაღაც გარკვეული ზრუნავთ, რომ მატერიალურ-ტექნიკური ბაზა აღმაღლდეთ და მოკლედ ბევრი გვაქვს სასაუბრო, მოდით ვისაუბროთ რეგიონებზე, არის ძალიან საინტერესო. თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ მართლაც ჩვენი ადმინისტრაციული ცენტრები განებივრებულია ბევრი კულტურული ღონისძიებებით და ზუსტად 2012 წლის ბოლოდან და 2013-14 წელს კულტურის სამინისტროს მიერ ერთ-ერთ მნიშვნელოვან პრიორიტეტად გამოცხადა რეგიონები. რეგიონებში ზუსტად კულტურული ცხოვრების გამოცოცხლება, კულტურული პროექტების წახალისება, მხარდაჭერა და ასე შემდეგ. იმასთან დაკავშირებით, რომ ჩვენ გავაანალიზეთ ის პრობლემები, რაც რეგიონებში გვაქვს და კულტურული ცხოვრება რომ ამაღლდეს და განვითარდეს, შემუშავდა მრავალი პროექტი. სახელმწიფო პროექტების შემუშავებით ჩამოყალიბდა პრიორიტეტები, რა მიმართულებით უნდა ემუშავა კულტურის სამინისტროს რეგიონებთან. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება ეს არის სახელოვნებო სკოლების მხარდაჭერა. მოგეხსენებათ, რომ ყველა სამუსიკო სახელოვნებო სკოლები გადავიდა ადგილობრივი თვითმმართველობის კომპეტენციაში, ისინი მართავენ ამ მუსიკალურ სკოლებს. და თავისთავად ცხადია, რომ აქ გამოსტილი ბავშვები არის ბაზისი, რომელმაც მათ სწავლა უნდა გააგრძელონ შემდეგ სახელმწიფო კონსერვატორიაში. და დიდი მნიშვნელობა აქვს ზუსტად აი ამ სასწავლო შემოქმედებით პროცესის ხელშეწყობას. ამასთან დაკავშირებით შემუშავდა ახალი სასწავლო პროგრამა კონსერვატორის პროფესორმა საგლების მიერ, შემდეგ დამტკიცდა ეს სამინისტროს მიერ და უკვე აი სწავლება გადავიდა ამ ახალი სასწავლო პროგრამის შესაბამისად. რეგიონების 90-ამდე სამუსიკო სკოლა 6-წლიანი სწავლებიდან გადავიდა 7 წლებზე, 9 წლიან და 11 წლიან სწავლებებზე.
შესაბამისად თავისთავად ცხადია, რომ ამ მოსავლე ახალგაზრდა პედაგოგებსაც ჭირდებოდათ მასტერკლასები, ტრენინგები. გასუწეს ასეთი 104 მასტერკლასი ჩატარდა მთელი რეგიონის მასშტაბით, მოსწავლეებისთვისაც და პედაგოგებისთვისაც. მაგრამ აი ახლა უკვე დასასრულს უახლოვდება ტრენინგ სემინარები. ასევე კონსერვატორიის პროფესორ მასწავლებლები არიან ჩართულები ამ ტრენინგ სემინარებში და 96 სახელმწიფო სკოლისათვის ჩატარდა ტრენინგ სემინარი. ასევე თავისთავად ცხადია თქვენ აღნიშნეთ, რომ მატერიალურ-ტექნიკური ბაზა ძალიან წირია რეგიონებში და ამ მიმართულებით ძალიან სერიოზული პროექტები ხდება. ჩემთვის მასალა შეგვიძლია ვიშლოთ პარალელურად თქვენ ისაუბრეთ. თავისთავად ცხადია, აი ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, რომ მიუხედავად იმისა, რომ ამ კულტურის დაწესებულებებში უამრავი ენთუზიასტი, პროფესიონალი ადამიანი მუშაობს, მაგრამ შესაბამისად ჭირდებათ მათ მატერიალურ-ტექნიკური ბაზა. ამ მიმართულებით, როგორც სახელმწიფო სკოლებს გასუწეს 36 სახელმწიფო სკოლას გადაეცა შესაბამის კლასიკური მუსიკალური ინსტრუმენტები, ასევე სამხატვრო სკოლებს გასუწეს 20 სამხატვრო სკოლას გადაეცა შესაბამისი სამხატვრო ინვენტარი, ასევე ამ სამხატვრო სკოლების, რეგიონების სამხატვრო სკოლების ბავშვების ნამუშევრების გამოფენა გაიმართა სამინისტროს და შესაბამისად გადაეცა ეს ინვენტარი. ჩვენ როგორც ვიცით, ადრინდელ წლებში ადგილობრივი თვითმმართველობაზე იყვნენ დამოკიდებული სახელოვნებო სკოლები, ხო? როგორც ვიცით, ესე იყო. და შეიცვალა ამ შემდეგ და ვთქვათ, აი სამინისტროს კუთხით რატომ მოხდა სამინისტროს ხრიდან ხარდაჭერა, ხო, მაგ გადმოვიდა თქვენ სამინისტროს ბალანსზე ეს დაწესებულება? არა, ეს დაწესებულება ბალანსზე არ გადმოსულა, კულტურის სამინისტროს ბალანსზე არ გადმოსულა. ისევე ადგილობრივი თვითმმართველობის ბალანსი არსებობენ და მათი კომპეტენცია ამ არასაჯარო სამართლებრივი იურიდიული პირების საქმიანობა, მაგრამ ჩვენი მიზანია, რომ მათ სასწავლო პროცესში შეუწყოთ, მათ შემოქმედებით საქმიანობა შეუწყოთ ხელი. და ეს ტექნიკური ბაზის გაუმჯობესება ზუსტად იმას ემსახურება, რომ მათ სხვადასხვა კულტურული ღონისძიებები ჩაატარონ. და თავისთავად ცხადია, რომ ზუსტად ეს ტექნიკური ბაზა როცა ძლიერდება, მათ შესაძლებლობა ეძლევა თუ სხვადასხვა კულტურული ღონისძიებები და პროექტები განახორციელონ. ჩვენს პრიორიტეტს წარმოადგენს უბრალოდ რეგიონებიდან წარმოდგენილი ინიციირებული პროექტების დაფინანსება. შეუწყოთ მათ ხელი, რომ განხორციელდეს პერიფერიებში ეს კულტურული ღონისძიებები და კულტურული პროექტები, სხვა აქტივობები. თავისთავად ცხადია, რომ აი ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენ სამოყვალო თეატრების საქმიანობის ხელშეწყობა. მოგეხსენებათ, რომ პროფესიულ სახელმწიფო თეატრებს თავისთავად სახელმწიფო ყოველთვის ეხმარება და მათ საქმიანობაში დაახლოებით რამდენი გვაქვს ესეთი რეგიონები? ასეთი სამოყვალო თეატრები 96 არსებობს. ეს არის სამოყვალო დასები, ეს არის პროფესიული თეატრი. და ადამიანმა არ თიცი საერთოდ მათი არსებობის შესახებ, იმიტომ რომ ძალიან მწირია ინფორმაცია და დიახ, გეთანხმებით, რომ ასეთი სამყვალო, ეს არის პროფესიული თეატრები, ეს სამყვალო თეატრები და არსებობენ კულტურის ცენტრებთან, კულტურის სახლებთან. ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ აი ამ სამყვალო თეატრები ჩვენ აი ამ საარჩევნო კამპანიის დასრულების შემდეგ ჩვენ დაგეგმილი გვაქვს, რომ მათ სადაც მოხარჯებით დავეხმაროთ. ძალიან მნიშვნელოვანია ის თავნიშნო, რომ ზუსტად როცა ვლაპარაკოთ, რომ ჩვენ კულტურული ღონისძიებები გვინდა გადავიტანოთ რეგიონებში, პერიფერიებში და ეხლა ივნისში დასრულდა ზუსტად თოჯინური სამყარო თეატრების ფესტივალი, რეგიონული ფესტივალი, ხელვა ჩაუში სოფელ თხილნარის კულტურის სახლში განხორციელდა ეს ფესტივალი. მონაწილეობა მიიღო რეგიონალურ თოჯინურმა თეატრებმა, 10 ასეთმა თეატრებმა მიიღო მონაწილეობა, მათ შორის იყო ახალქალაქის სომხური თოჯინური დასი და აი ეს ფესტივალი იქმა ტრადიციული ხასიათის, გადაინაცვლეს სხვა რეგიონში უკვე ტრადიციულ ხასიათს. ბავშვებისთვის იქნებოდა ძალიან დიდი. რა თქმა უნდა, ძალიან სასიხარულო. დიახ, სასიამოვნო იყო პრაქტიკულად ჩართულები. ჩვენ მახსენეთ საუბრისას თეატრთან ერთად ასევე კლასიკური მუსიკა. საინტერესოა ფოლკლორის განვითარების კუთხით რა იგი ყმება? დიახ, მოგახსენებ, სახელმწიფო პროგრამა შემუშავებული სამინისტროში, ესე კულტურის მხარდაჭერის, ფოლკლორის მხარდაჭერის პროგრამა და ამ პროგრამის ფარგლებში ჩვენ გასუწეს 46 ფოლკლორული ანსამბლი აღჭურვით ხალხური მუსიკალური ინსტრუმენტებით. ასევე ფოლკლორული ექსპედიციები იგეგმება რეგიონების მასშტაბით, იშვიათი ნიმუშების მოძიება, ჩაწერა, ეს ხორციელდება სახელმწიფო ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრის ცენტრთან ერთობლივად, ჩვენ დაფინანსებით ახორციელებენ ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრის სპეციალისტები. ნინოს მინდა ვკითხო ამ პროექტის ფარგლებში, თვითონ ახალგაზრდების ჩართულობა არის ძალიან საინტერესო და მათთვის ამდენად საინტერესო იყო ეს პროექტი.
მინდა გითხრათ და დავესეს ხო ამ პროექტში მონაწილე სიღნაღის კულტურის ცენტრის ხელმძღვანელის სიტყვები მინდა გამოვიყენო, რომ ეს არის უბრალოდ როული პროექტი. რა, როდესაც ჩვენ ამ პროექტზე მუშაობა დაიწყეთ, ფიქრობთ, რომ შეიძლებოდა ბავშვებთან ერთად მონაწილეობა პროექტში მიეღო უფროს თაობას. თუმცა ბატონი მინისტრის ინიციატივა იყო ის, რომ ბავშვებზე განგვეხორციელებინა და საბავშვო შემოქმედებითი კოლექტივები დაგვეტვირთვა ეს პროექტი და ნამდვილად გაამართლა. იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ სხვადასხვა კუთხის რეგიონების ბავშვები ეცნობიან და ერთმანეთს აცნობენ თავიანთ შემოქმედებას, ეს არის ხელს უწყობს დამეგობრებას. და მთელი ამ პროექტის მსვლელობაში მონაწილეობის მიღების დროს დავრწმუნდით, რომ მოგნატრებია ეს ურთიერთობები, მოგნატრებია არა მარტო ადამიანური ურთიერთობები, არამედ თანამშრომლობა. და ჩვენ ვიმყოფებოდით, ბოლო ერთ-ერთი კონცერტი ჩატარდა ქობულეთში, რომელიც სტუმრობდა, სადაც ყველი შემოქმედებითი კოლექტივები იყვნენ სტუმრად და ადგილობრივი კულტურის ცენტრის ხელმძღვანელის, ადგილობრივი კულტურის სამსახურის თანამშრომლების ინიციატივით საფუძველი ჩაეყარა კიდევ ერთ ახალ იდეას და განხორციელდა. ეს არის ურთიერთ თანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა ქობულეთის კულტურის ცენტრსა და ყვარლის კულტურის ცენტრს შორის. ანუ ეს იმის მანიშნებელია, რომ ეს პროექტი ამით არ იწყება და არ მთავრდება. ურთიერთობები გრძელდება. ეს მემორანდუმი რა სიტუაციაა? მემორანდუმი ითვალისწინებს უკვე სწორედ გამოცდილების გაზიარებას. ჩვენ ვიყავთ ასევე ფოთში, ფოცტუმრობდა ახმეტა. გარდა იმისა, რომ ჩატარდა კონცერტი, ჩატარდა გამოფენები, ხალხური რეწვის ნიმუშების გამოფენები. ახმეტამ წარმოადგინა, რა თქმა უნდა, თეკა. ფოთმა წარმოადგინა ასევე თეკაზე ნაშრომები და წარმოადგინა ტიხრული მინანქარი და იქვე ამ პარკში გამოფენის დროს დაიბადა იდეა, რომ გაეცვალათ ბავშვები. თვითონ სამხატვრო სკოლებს შორის მომხდარიყო ეს გაცვლითი პროგრამა უკვე ჩვენს გარეშე ბუნებრივია და თეკის წარმოებას ნატურალურად როგორ ხდება ეს ისწავლენ ფოთელი ბავშვები და პირიქით ახმეტელები ესტუმრებიან ისევ ფოთს, რომ შეისწავლონ როგორ მზადდება ტიქრული მინანქარი. საინტერესოა თვითონ ის ურთიერთობები, ანუ არაოფიციალური ნაწილი ამ ღონისძიებებისა. ეს არის ჩვენ ძირითადად ორიენტირი გავაკეთეთ იმაზე, რომ ოჯახებში ყოფილიყო ბავშვთა გადანაწილება. უფრო მეტად დაახლოებული. და აი მახსოვს სიღნაღში რომ ჩავედით, მეორე დღეს ესტაფონელი და სიღნაღელი ბავშვები იმდენად დამეგობრებულები იყვნენ, რომ ძღლის დავაწყებინეთ კონცერტი. ფიქრობენ, ნამდვილად როული პროექტია, ძალიან საინტერესო პროექტია და ალბათ ის გაგრძელდება. დიახ, ნინო, ერთი კითხვა მაქვს. გაგრძელებინოთ აუცილებლად, როდესაც ხდება თუნდაც ანსამბლის ჩასვლა, თუნდაც ერთი რეგიონის ჩასვლა, ამ ყველაფერს ჭირდება ტრანსპორტირება, თინან ინვენტარის ჩატანა, მოწყობა ყველაფერი. აი ამაში მიგეხმარებათ ვიგით? და ჩემი საუბრის დასაწყისში ვთქვი, რომ დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოებს, კულტურის სამსახურის უფროსებს და კულტურის ცენტრის ხელმძღვანელებს. ეს იმიტომ, რომ ბუნებრივია, იდეა არის ბატონი მინისტრის, ჩვენ ყველამ ერთად ავიტაცეთ ეს იდეა, მაგრამ და ფინანსური მხარდაჭერა ჩვენი არის ფოკო, თანადაფინანსება ამ კონცერტების ჩატარების თვალსაზრისით. რაც შეეხება დაბინავებას, მასპინძლობას, ეს საქართველოს არ გვეშლება სტუმარ მასპინძლობა და ჩემთვის ძალიან საინტერესოა პირადად ჩემთვისაც და ბუნებრივია პროექტში მონაწილე ყველა ბავშვისთვის ის თავისებურებები, რაც საქართველოს სხვადასხვა კუთხეს ახასიათებს. ძალიან საინტერესო არის კონცერტი თავისთავად, იმიტომ რომ კახო მრავალჟამიას კახელბაშს უკეთესად ვერ ავიზრებს, ისევე როგორც განდაგანას ვერ იცეკებს აჭარელზევე, რაც სულიდებს ხო ამ ცეკვაში, ამ სიმღერაში. და ძალიან საინტერესოდ მიმდინარეობს პროექტი და ხარში გვიდგანან ადგილობრივები. ჩვენ ვიცით, რომ ხშირად ენთუზიაზმზე მუშაობენ რაიონებში, მაგრამ იმხელა დიდია დაინტერესება და სურვილი, რომ თქვათ, რამდენიმე რეგიონმა უკვე მეორეჯერ მიიღო ამ პროექტში მონაწილეობა და სულ გამოთქვამენ, რომ კიდევ მიიღონ მონაწილეობა. და ეს ურთიერთობები გრძელდება არა მხოლოდ ბავშვების დონეზე და ქორეოგრაფიული ან შემოქმედებითი კოლექტივების დონეზე, ეს ურთიერთობები გრძელდება მუნიციპალიტეტების თანამშრომლებს შორისაც. დიახალწონალი, გავაგრძელოთ ამას. მინუს ნათქვამ დავამატებდი, რომ რა თქმა უნდა ეს ძალიან საციანო, როცა მეგობრდებიან და გამოცდილებას უზიარებენ, ეს ყველაზე მნიშვნელოვანია ჩვენთვის და სულაც იმას აღნიშნავ, რომ არ თავდება ეს ერთი გაცვლითი პროექტი და შემდეგ გრძელდება და ეს გაცვლითი პროექტები უკვე ჩვენგან დამოუკიდებლად მათ მოსდით უკვე ეს ინიციატივა და ეს იდეები, რომ რაში შეიძლება მათ ერთმანეთს გაუზიარონ თავიანთი გამოცდილება. რა თქმა უნდა, სხვადასხვა კუთხეს თავისი კოლორიტი აქვს, თავისი მიმართულებები აქვს, ახლა თეკა ახსენა ნინომ და თავისთავად სხვადია, თქვათ, სხვადასხვა კუთხეს, სხვადასხვა მიმართულებით, კულტურის სხვადასხვა მიმართულებით უფრო მეტი გამოცდილება აქვს.
და ზუსტად ეს დამოკიდებელი პროექტები უკვე ჩვენი ჩართულობის გარეშეც უკვე ისინი ახერხებენ, რომ ასეთი გაცვლითი პროექტები განახორციელონ. გარდა ამისა, ერთ საკითხს მინდა გაუსვა ხაზი, რომ ჩვენ არა მარტო ეს კონცერტები ტარდება, ესე ერთგვარი გათვალიერებაც არის ამცეთი შემოქმედებით კოლექტივების, მათი საქმიანობის შეფასება. ჩვენ რა თქმა უნდა კრიტიკის თვალით არ ვუყურებთ ამ კონცერტებს და მათ საქმიანობას, მაგრამ ჩვენ ცდილობთ დავინახოთ, რა გვაქვს სუსტი წერტილები მათ საქმიანობაში. ისი დახვეწა ზუსტად რაში დავეხმაროთ ამ შემოქმედებით ჯგუფებს და ზუსტად შევხედეთ რაღაც ვთქვათ, რომელიღაცა ერთ კუთხეს, ერთ მუნიციპალიტეტს ჭირდება ვთქვათ ფოლკლორის მიმართულების დახმარება, ქორეოგრაფიის მიმართულების დახმარება და ზუსტად ჩვენ ასეთ ანგარიშებს ვაკეთებთ და ჩვენ გაანალიზებთ ხოლმე თითოეული ღონისძიების შემდეგ ამ პროექტის მიმდინარეობა და შემდეგ უკვე ჩამოვაყალიბეთ, რა ის შეიძლება დავეხმაროთ მინისტრს. ძალიან ბევრი ნიჭიერი ბავშვი არის დამეწმუნდეთ რეგიონში, რომელსაც ჭირდება ხელშეწყობა, რომელსაც ჭირდება განვითარება, იგივე ის ბაზა მატერიალურ-ტექნიკური, რომელსაც უბრალოდ ინსტრუმენტი თუ არ მიეცი ბავშვს, აი რა უნდა მოთხოვა ხო შემდეგ და როგორ უნდა მოთხოვა მას განვითარება. ხოლმე იგეგმება მაგალითად აი ამ ბავშვის შემაჯამებელი კონცერტი, რომელიც აი გამორჩეულად აი მუსიკალური ბერენ, შეიძლება ბავშვი დადის და აქ მუსიკალური ვთქვათ მონდომება რომ იყოს, მაგრამ ყველა მუსიკოსი რა თქმა უნდა ვერ გახდება. არიან გამოკვეთილი ადამიანები, რომელსაც მართლა ეტყობათ ბავშვებიდან, რომ მისი ხაზი არის მუსიკა. აი ამ ბავშვების კუთხით ხომ არ იგეგმება რაიმე შემაჯამებელი? ამ პროექტის თვითონ ჩემი საქართველო აქ არის ფაბლებში, ჩვენ შემაჯამებელ ონცებას ჩავატარებ შემოდგომით, თრიად მონაწილეთა, რა თქმა უნდა ყველას ვერ მივაძებდი მონაწილეს, მაგრამ აი გამორჩეულ ჯგუფებს გასკვნით ხონისება. მაგრამ როცა ჩვენ კულტურის განვითარებაზე და საერთოდ რეგიონებში კულტურის ცხოვრების გამოცოცხლებაზე საუბრობთ, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს საფესტივალო საკონკურსო მიმართულებით ჩვენი საქმიანობის გაძლიერებას. ზუსტად როდესაც მთელი ქვეყნის მასშტაბით რეგიონები და კულტურის ცენტრებში მომუშავე სპეციალისტები, ბავშვები, ახალგაზრდები ცდილობენ, ფიქრობენ იმას, რომ წლის ბოლოს მათ ექნება შემაჯამებელ ფესტივალზე, კონკურსზე გამოსვლა, მათი მოტივაცია უფრო დიდია და უფრო ამაღლებული, ამდენად უფრო მეტია მომზადების და მზადემზაობის პროცესი და აი ჩვენ ფიქრობთ, რომ ასეთი ფესტივალები და კონკურსები უფრო მეტად წარმოაჩინოთ, მეტი ჩავატაროთ, რომ მონაწილეობა ჩართულება რეგიონების ასეთი მუსიკალური ჯგუფების უფრო მეტი. გარდა ამისა, მე დავამატებდი ისევე, რომ აი თქვენ აღნიშნეთ, რომ რა თქმა უნდა, ჩვენ ახტურის პროგრამა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და ესეთი მასშტაბური პროექტია და ჩვენ გარდა კულტურის ცენტრთან არსებულ საესტრადო მუსიკალურ ჯგუფებსაც, ბავშთა მუსიკალურ ჯგუფებსაც ხელი შეუწყეთ და გასუწეს 8 ასეთ ბავშთა მუსიკალურ ბენდს, გადაეცა სრული საესტრადო ტექნიკური აღჭურვილობა. წელს უკვე 8 ასეთ მუსიკალურ ჯგუფს გადაცემთ. რომ ყველა მიმართულებით მართლაც რა ნიჭერება მიმართულებაც აქვს, რომ შეძლოს სხვადასხვა სახელმწიფო წრეებში იმუშაო. ეხა ნინოს მინდა ვკითხო, როგორია კონცერტებზე ადგილობრივების დასწრება და თავისუფალია თუ არა, თუ ბილეთების საშუალებით ხდება შესვლა? დასწრება თავისუფალია და მინდა გითხრათ, რომ ძალიან ორგანიზებულად ხდება ეს ყველაფერი, იმიტომ რომ მართ დაინტერესება ძალიან დიდია, მოტივაციაც დიდია, უნდათ რომ თავიანთ ის რაც გააკეთეს და ამოწურეს თქვათ თავი აჩვენეს რაიონში, უნდათ რომ ეხლა დაინახონ სტუმრად. მერე როგორ სტუმრის სტატუსით ჩასულებმა დაანახონ მასპინძელ რაიონს და დაინტერესება ძალიან დიდია, დასწრება თავისუფალია. მინდა ვთქვა, აი ესეთი შეფასებებიც მოყვა ამ პროექტს, რომ ვთქვათ ბაღდადსა და გურჯაანს შორის თქვენ მანძილი საერთოდ შეამცირეთ კი არა და დაფარეთ, არ არსებობს ეს მანძილი. ჩვენთვის მნიშვნელოვანი ზუსტად ეს იყო და ალბათ ბატონი მინისტრის იდეაც ამ პროექტის იმაში მდგომარეობდა, რომ ქართულ ბავშვს ექსნო, რომ მისი სამშობლო არ იწყება ვთქვათ იმ სოფელში, სადაც დაი იბადა და არ თავდება იქ, ან იმ ქალაქში, ან იმ რეგიონში, რომ სადაც ყველგან, სადაც ქართველი ბავშვი საქართველოში ფეხს დაადგამს, აქ მისი სამშობლოა და მისი საქართველოა. და მინდათ ერთი გადახვევა გავაკეთო მთელი ამ პროექტის განმავლობაში მიმდინარეობის მანძილზე, ქაბატონმა ლალიმიცის ეს ჩემი დამოკიდებულება და ჩემმა კოლეგებმაც, თუ არსებობს ასეთი რამ ბუნებაში, ცოტა ცუდი ტერმინია, თეთრი შური, ყოველთვის მშურს და განვიცდი იმას, რომ აფხაზეთი ამ პროექტში ვერ იღებს მონაწილეობას, მე პირადად აფხაზეთიდან ვარ და ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ აფხაზეთიდან დევნილი ბავშვები ამ პროექტში ჩავრთოთ, რომ მან იგრძნონ, რომ ეს სტატუსი ძულებით გადაადგილებული და დევნილი, ეს არის უბრალოდ დროებითი სტატუსი. და მიუხედავად იმისა, რომ დღეს ისინი აფხაზეთში არ არიან, ისეთივე საქართველოა მათთვის კახეთი, ქვემო ქართლი, შიდა ქართლი, სამცხე-ჯავახეთი, როგორიც არის მათთვის აფხაზეთი. და დღეს ჩვენი აფხაზეთის და ჩვენი საქართველოს, დანარჩენი საქართველოა და იმედია გამთლიანდება და ეს პროექტი გაგრძელდება
იმ რა თქმა უნდა აუცილებლად გაგრძელდება და აფხაზეთსაც და ოსეთსაც მოვიცავთ იმედი გვაქვს ძალიან მალე და მოკლედ ძალიან კარგ საქმეს აკეთებთ უმეტესად მადლობა რომ მოგწერით ჩემი საქართველო აქ არის ასე ქვია ირაკლი და რა თქმა უნდა ჩემი საქართველო აქ არის და აი ერთი მეკიდა ისევ საქართველოს მინისტრის ინიციატივა რომ განსაზღვრული არის უფრო მასშტაბური ხასიათი მიეცეს ამ პროექტს რომ საზღვარგარეთ ქართულ დიასპორეთან არსებული ჩვენი ქართველი ბავშვები ფოლკლორული ჯგუფები შემოქმედებითი ჯგუფები იდეო შემსრულებლები რომ აი ეს ახალგაზრდებით ჩაერთონ ამ პროექტში რომ ისინი არ მოწვენ თავიანთ სამშობლოს თავიანთ მამულს და მათაც გავაცხოთ საქართველოს სხვადასხვა კუთხეები და ვმუშაობთ ამ პროექტზე იმედია რომ ასეთი სახის და იმედი გვაქვს რომ კიდევ მობრძანდებით ჩვენთან და აი ამ პროექტს უფრო მასშტაბურს ვიხილავთ და ვისაუბრეთ აი ამ თემაზე. უმეც მადლობა რომ მობრძანდით ჩვენთან. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ გისურვებთ წარმატებას და შემოქმედებით წინსვლას და გემჩნევებით კეთების ურულებით ირაკლი ჩვენ განვაგრძელებთ გადაცემას. რამდენიმე წუთში უკვე ახალი თემები და ახალი სტუმრი დაუბრუნდებით ძალიან საინტერესო თემაზე ვისაუბრებთ მანამდე კი. რუბრიკა კალენდარი აუცილებლად ტრადიციულად ვიხილოთ. კალენდარი შემდეგ ბრუნდებით ახალი თემით, ახალი სტუმრით დაგვიმოდეთ.